მოგესალმებით, დღეს 2 ნოემბერია საღამოს 5 საათი ეთერშია გადაცემა კონსესუსი თორნიკე მჭედლიძესთან ერთად. დღევანდელი გადაცემა გვექნება ამერიკის შეერთებული შტატებიდან პირდაპირ ხაზზე ჩაგურთვება ბატონი დავით კარტოზია. მოგესალმებით ბატონო დავით, სანამ უშუალოდ სტუმრებთან გადავიდოდეთ, მინდა შეგახსენოთ და მოგილოცოთ სრულიად საქართველოს დღეს სრულიად მართლმადიდებლური ქართული ეკლესია წმინდა გაბრიელ ბერი აღმსარებლის ხსენების დღეს აღნიშნავს, დღეს მისი იუბილეა, მინდა სრულიად საქართველოს მიულოცო ეს დღესასწაული. მოგესალმებით ბატონო დავით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, თუ გესმით ჩემი ხმა? კი, რო გავაცნოთ მაყურებელს. ისეთი ასპექტებია, ერთ-ერთი ყველაზე დიდი საქართველოს გეოგრაფიული მდებარეობის გამოყენება, ისე როგორც შეგვეწერება და ისეთის ამრავლების მოდიდვა, რაც ჩვენ შეგვიძლია გადავიდოთ, ანუ ეკონომიკაში ძალიან დიდი შეტანა შეგვიძლია ჩვენ ამ თემასთან ერთად. ასევე ამ შეხვედრა ელიმანი ჩვენ ვაფუძნებთ მეგობარი და პარტნიორი, რომელსაც ჩვენ ძალიან კარგად ვიცნობთ. ეხლა ბატონ ჯონ კლაინს წარმოგვიდგინოს თავისი გუნდი და რაკეტული გიორგი აქ არის კიდე ჩემი ვიცი გიორგი კარგია ძალიან საცილო ეს ეკრანებზე და მინდა მიულოცო მას ეს შემოყვა და კაცებთან ურთიერთობის დასწრება აი ესეთი და ასეთი მე მოვიკითხავ ბატონო დავით აქედან დიდი პატივისცემით გიორგის და ძალიან სასიამოვნოა ჩვენს ეთერში რომ იღებს მონაწილეობას ჩვენს გადაცემაში. John, please. Yes, please move and tell them what you can. Sure. It's my pleasure to speak to you, some of which I've probably in the past I've spoken to as well. As you know, I've worked with David for a number of years on initiatives over mid-country relationship. And more recently, I've joined forces with the Bluestone Group to further support and expand the capabilities. მოგესალმებით, თქვენ მე გახსოვართ ალბათ ადრე გადაცემებიდან, იმიტომ რომ მე და ბატონი ჯონი ხშირად ვიყავით ეთერში და ხშირად ბატონი ჯონი თბილისშიც იყო გიორგისთან ერთად, სხვათა შორის კვირიკაშვილთანაც არის ნაყოფი შეხვედრაზე და ბატონმა ჯონმა თქვა, რომ ეხლა იგი მუშაობს გენერალი ბლანტის ჯგუფთან ერთად და გაცილებით მეტის გაკეთება შეუძლია საქართველოსთვის ვიდრე მანამდე. Okay. I'd like to introduce to you retired General Roger Blunt. He is the CEO and president of the Bluestone Group, and I'd like to have him take a few minutes and explain some of his background. It might be relevant. პირველ რიგში მე მინდა წარმოგიდგინოთ ბატონი გენერალი ბლანტი, Bluestone ჯგუფის ხელმძღვანელი, რომელიც თვითონ გაგვესაუბრება თავისი ორგანიზაციის შესახებ. Go ahead, please. Thank you. Yes, I am the chairman and the CEO of Bluestone Group, which basically I formed around some significant players. My chief operating officer, my chief science officer, and my chief security officer. But my background is I'm a graduate of West Point
bachelor's degree in science, and I have 2 master's degrees in civil engineering and nuclear engineering. I've spent lifetime in the service, some 30 years, and retired from that and have been in business ever since. ბატონმა გენერალმა დაამთავრა West Point-ი. ახლა იმ ტიტულების ჩამოთვლა და იმ განათლების, რომელიც მან მიიღო, ძალიან შორს დაგვიყვანს, ნაკლებად მოიძებნება რამე ისეთი რაც არ მიესადაგება ამ ბატონის განათლებას. მან ჩამოაყალიბა Bluestone group-ი რამოდენიმე ათეული წლის წინ და ძალიან დიდი შესაძლებლობები აქვს ამ ორგანიზაციას, ამაზე მე ცალკე მაქვს დადებული ინფორმაცია. ამის გარდა მინდა წარმოგიდგინოთ კაპიტანი ჩარლი, რომელიც არის მარჯვენა ხელი გენერლის, ასევე ჯორჯ კლაინი, რომელიც უფროსი მეცნიერია ორგანიზაციის და დაცვის უფროსი და მისი მარჯვენა ხელი ხოსე კოლონი, რომელიც მას არც ერთი ნაბიჯით არ შორდება არასდროს და იყო ყოფილი ვარცდები ნიუ-იორკის პოლიციის უფროსი. Go ahead, please. My education basically has been expansive in higher education. I've been professor, not professor, but basically I'm the staff and faculty of a military school. I would say that my history has been really about training and teaching and engaging people who basically are interested in economic development. ბატონი გენერალი მუშაობდა უმაღლეს სამხედრო სასწავლებლებში და წვრთნიდა ასე ითარგმნება პირდაპირ ინგლისურად, მაგრამ ასწავლიდა მიმართულებას, რომელიც ეკონომიკასთან არის შეხებაში და ქვეყნების განვითარებასთან. The most important thing for me in terms of economic development is teaching and giving people an opportunity to grow and have jobs. პირველი რაც ეკონომიკასთან მიმართებაში, ეკონომიკის განვითარებასთან მიმართებაში არის მნიშვნელოვანი მისთვის და რასაც ასწავლის თავის მოსწავლეებს, ეს არის პირველ რიგში მისი მიმართულება არის სამუშაო ადგილების მოძებნა და ხალხის დაბინავება, ასე ვთქვათ. We have done this in many areas where we have worked. And because of that focus that we have become interested in port development and basically all of the things that are associated with bringing goods to a country. სხვა მიმართულებას შორის ამოირჩია გენერალმა პორტების მშენებლობა და ტვირთზიდვა. ეს მიმართულება მთავარი დღეს ამ ორგანიზაციისთვის, რაც საქართველოსთვის, მე როგორც ვიცი და მე ძალიან ბევრი ვიცი საქართველოზე, უმნიშვნელოვანესი საკითხია. I would like to continue this by reaching out to my chief science officer, John, who has been my right arm and been the leader in a number of things that we have done. Both of us are professional engineers. Just 1 second, please. მე მინდა ამ საკითხზე გადავიდე, ამ საკითხზე ლაპარაკი ვთხოვ ბატონ ჯონ კლაინს, რომელიც არის ჩემი მარჯვენა ხელი და ამამოძრავებელი ყველა იმ საქმეს, რასაც ვაკეთებ. Please. Some of the areas that we engage in beyond port development is basic infrastructure. We also address alternative energy, sustainable, through the use of both macro and micro grid systems. We're also into cybersecurity and physical security associated with these projects. Mm-hmm. We also get into environmental engineering and coastal engineering. გარდა პორტებისა, ეს ორგანიზაცია მუშაობს ენერგიებზე,
განახლებად ახალი სისტემა ყვალინდელი დღე როგორც მაკრო ისე მიკრო და მოხოთოზე last one ხო და სანაპირო ზოლის მოწყობა განვითარება ინფრასტრუქტურა და ასე შემდეგ. Also, we get into construction management and design build. Სამშენებლო მენეჯმენტი და დიზაინი. So a lot of these capabilities within the Bluestone Group, we are entering into a memorandum of understanding with David and his group that helps support some of the ongoing areas of focus in the country of Georgia, and more importantly, with respect to some of the ongoing efforts as we speak. An example being, just 1 second, please. ყველა ის მიმართულება, რომელსაც მოიცავს ჩვენი ორგანიზაცია, არის გათვალისწინებული იმ მემორანდუმში, რომელიც ჩვენ გაფორმებული გვაქვს ZIDFs და Bluestones. And what I'm going to do right now, before I get into any further depth with some of the other areas, we are currently involved in development of an infrastructure, an integrated infrastructure project in West Africa, which is integrating both a deep water seaport, a rail system, dry port system, and the development of an international airport. We believe strongly that basic infrastructure development is the backbone to developing sustainable economic growth in the country. With that, before I get into some of the other mutual areas of interest in working with David, supported some of the other focus areas, I'd like to turn this over to our Chief Operating Officer, Charles Stupard, to talk a little bit more about the West Africa project. Just let me translate this, please. As you know, I told Georgians way before today about your project in Africa. Okay. And they know this. It is on our website, and yes, okay. Yes. ესე იგი, აფრიკაში ეხლა Bluestone Group იმუშაობს აფრიკაში, სადაც არის that project costs about $5 billion, if I'm not mistaken, right? Correct. The overall project, correct. Მთლიანი პროექტის ღირებულება არის $5 მილიარდი და ეს პროექტი ხელს შეუწყობს აფრიკის განვითარებას ყველა მიმართულებით საერთოდ იმ რეგიონის ეკონომიკის ფეხზე წამოყენებას და იგივე შეგვიძლია გავაკეთოთ საქართველოსთვის და საქართველოში. და სიტყვას გადავცემთ ბატონ კაპიტან ჩარლი სტუპარტს, რომელიც ახლა აგვიხსნის კიდე ცოტა მეტს. Good afternoon. It's a pleasure to be here with you today. მოგესალმებით, ძალიან სასიამოვნოა აქ ყოფნა. Yeah, I'm Dr. Charles Stupard. მე ვარ დოქტორი Charles Stupard. And I have a mechanical and aerospace engineering degree from Cornell University. მექანიკური და აეროინჟინერი კორნელის უნივერსიტეტიდან. And I just retired from the US Navy after 30 years of service. ამერიკის საზღვაო ფლოტიდან პენსიაზე გავიდა, ასე ვთქვათ, 30 წლის მუშაობის შემდეგ. ანუ კაპიტანად მსახურობდა 30 წელი. And I've had command of ships and I've been on 6 ships, so I've sailed most of the world oceans. იგი გახლდათ კომანდერი 6 გემის, რომელთაც მოვლილი აქვს პლანეტა ბევრჯერ. And I also was commander of an army and a US Navy base. და იყო კომანდერი არა მარტო საზღვაო, არამედ არმიისაც. So therefore I'm quite familiar with all aspects of port infrastructure, cybersecurity, and facility management. და ძალიან კარგად იცნობს შიგნიდან, ასე ვთქვათ, იცნობს პორტის მშენებლობას, დაცვას და ინფრასტრუქტურას და ასე შემდეგ. And after that, I was vice president of a major architecture and engineering firm in the Middle East. იგი გახლდათ
What was your position? Vice President. Vice-პრეზიდენტი საამშენებლო არქიტექტურული მეგაორგანიზაციის. And I'm now the Chief Operating Officer of the Bluestone Group. და ეხლა არის Chief Operating Officer, CEO Bluestone Group-ის. And what is exciting about this group is the fact that they are interested in international development. ძალიან მისაღებია, ძალიან სასიამოვნოა ის, რომ ეს ორგანიზაცია დაინტერესებულია მსოფლიო მასშტაბით ასეთი პროექტების განხორციელებაში. A particularly sweet spot in my heart is to help people develop and reach the highest level of human possibilities. და ყველაზე თბილი ადგილი ჩემ გულში ის არის, რომ ჩვენ ვცდილობთ საშუალება მივცეთ ადამიანის შესაძლებლობებს გაიზარდოს. So although Mr. John Klein has been working in this project with Georgia and David for a while, I am most happy to partner with them to push it to the next level. და თქვენ ბატონი დავითი და ბატონი ჯონი დიდი ხანია საქართველოს საკენდილღეო და საქართველოსთვის მუშაობენ. მე დიდი სიამოვნებით შევუერთდები მათ და ვიქნები მათი პარტნიორი ამ მოღვაწეობაში. And I wish the very best to the Georgian people. და გისურვებთ ყოველივე კარგს ქართველებს. თქვენც ასევე დიდი მადლობა, თქვენს წარმატებებს გისურვებთ. შემდეგი სტუმარიც რომ გაგვაცნოთ. შემდეგი სტუმრების რო გაგვაცნოთ და წარუადგინოთ მაყურებელს, რო წარუდგინოთ ვინც არიან. Would you like to say something? Oh, sure. Good evening to everybody. My name is Ove Cologne. I started with General Blunt about 4 years ago. I have 25 years of law enforcement experience, graduate of John Jay College of Criminal Justice in New York. Have mostly my experience in law enforcement in New York and New Jersey. Achieved the rank of chief. Also was a director of police in New Jersey. მე ჩემი სახელი და გვარია ხოზე კოლონი, რომელიც 4 წლის წინ შეუერთდა გენერალი ბლანტის ორგანიზაციას, წარმოადგენს მისი დაცვის ხელმძღვანელს. მანამდე ბატონი ხოზე მუშაობდა იყო პოლიციის chief, პოლიციის უფროსი ნიუ-ჯერსიში და ნიუ-იორკში. დამთავრებული აქვს პოლიციის აკადემია. I currently serve as the Chief Security Officer for the Bluestone Group. My main focus is physical security and now bridging that with cybersecurity. That is a global problem, and being able to work on projects internationally is a dream come true for me. Thank you. მე ვარ ბატონი გენერლის ფიზიკური დაცვა და ასევე საიბერ უშიშროება. გესმით რასაც ვამბობ, რაც დღეს ძალიან აქტიურად არის მოდაში უკვე. დიახ. Thank you. დიდი მადლობა. Okay, you like to say something, please? Oh, you already know what my role is in things. As a general rule, you already know my role. It's making sure that the money flows where it's supposed to flow and that it keeps coming. ჩემი პოზიცია თქვენ იცით და ჩემი დანიშნულება მისი კალვინ კერინის პირველი დანიშნულება არის ის, რომ მანი ფული წამოვიდეს იქიდან, საიდანაც საჭიროა და წავიდეს იქ, სადაც საჭიროა. That's a very good point. Other than that, we may have other roles, and I hope so, but that's to be discussed. That's to be yet to be decided. So, in the meantime, I'm just absolutely thrilled to be doing something good for Georgia. მე დიდი სიამოვნებით სხვა როლსაც შევასრულებ, მაგრამ ის რაც მაგისტრია საკმარისია და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ შემიძლია რაღაცა გავაკეთო საქართველოსთვის.
ბატონო დავით, გეგმავენ თუ არა სტუმრები თბილისში ჩამოსვლას და რამდენად სტრატეგიულად თვლიან საქართველოს, ანუ რა პროექტებს განახორციელებენ და რა ინფორმაცია აქვს საქართველოს შესახებ და აპირებთ თუ არა სტუმრებთან ერთად საქართველოს ეწვიოთ და უფრო ახლოს გაიცნონ? We are planning to have a big forum in Georgia in near future. We don't know the date exactly, but Georgians are asking, are you planning to come to Georgia? Yes. Yes. Absolutely. We are აუცილებლად ჩვენ ვაპირებთ ერთად ჩამოსვლას, ჩემი ჩამოსვლა ამ თვის ბოლომდე იყო გათვლილი და დაანონსებული, მაგრამ იმის გულისთვის რომ უნდა მოვამზადოთ ყველანაირად უნდა მოვემზადოთ ამ ჯგუფის საქართველოში ჩამოსასვლელად, ცოტა გადაიდება, მაგრამ ჩვენ ერთად მოვდივართ საქართველოში. I said we're going to go there together. Yes. ანუ ეს ნოემბერში აღარ იქნება ბატონო დავით, როგორც ქონა დაანონსებული რომ ნოემბრის თვეში დელეგაციასთან ერთად იქნებოდით საქართველოში. როგორც კი შევძლებთ, როგორც კი ფორმალობებს დავამთავრებთ, მაშინვე წამოვა. მაგრამ ცოტა შეიძლება გადაიდოს იმის გულისთვის, რომ თქვენ ალბათ წარმოგიდგენიათ, რამდენად მნიშვნელოვანია ამ ჯგუფთან ჩვენი ურთიერთობა და ამას ხალხი წამოსვლა არ გამოდის, ანუ ერთად უნდა წამოვიდეთ და მე მისი ამოვნები დავდოდეთ მართლა წამოვიდეთ. Чем წამოსვლამდე, before we go to Georgia, George will go and all necessary and maybe you join that too. Okay. მანამდე სანამ ჩვენ წამოვართ, მანამდე გიორგი წამოვა საქართველოში და ბატონი ჯონ კლაინი ჩამოვლენ ერთად და ალბათ ამ პროექტის ფარგლებში შეხვედრებს გამართავენ ბატონო დავით, ბატონი გიორგი და ჯონი. They are asking, are you planning to meet with Georgian government? I am saying absolutely yes. Yeah, absolutely yes. აუცილებლად ჩვენ გავაკეთებთ ყველაფერს იმისთვის, რომ ყველა დონეზე, რა დონეც არის საჭირო ამ ჯგუფის მისაღება, იქნება ჩართული ამ საქმეში და შევხვდებით, ვაპირებთ ყველასთან შეხვედრას. მით უმეტეს, რომ ბატონი ჯონი და გიორგი ბატონ კვირიკაშვილთან უკვე ნამყოფები არიან და პირადად იცნობენ მას. ანუ ქონდათ საქართველოს პრემიერ-მინისტრთან გიორგი კვირიკაშვილთანაც შეხვედრები, როდესაც იმყოფებოდნენ საქართველოში. და გიორგი, მოგესალმები, მადლობთ რომ იღებ გადაცემაში მონაწილეობას. პირველად სატელევიზიო სივრცეში გამოჩდით ჩვენს ეთერში. გიორგი, რა იქნება თქვენი გამოწვევა ამ ორგანიზაციის ფარგლებში, ანუ რის განხორციელებას დაიწყებთ და ანუ რა არის, რა ინფორმაციას აწვით ან საქართველოში ძირითად აქცენტს რაზე გააკეთებინებთ და რაზე იქნება გააკეთებული და თქვენი ხედვებიც რომ გვითხრათ, ანუ როგორი ურთიერთობა გაქვს ამ ორგანიზაციასთან, რას ელოდებთ სამომავლოში და რას უნდა ელოდოს ადგილობრივი მაცხოვრებლები საქართველოში. გიორგი იტყვის ახლა ინგლისურად და მე გადავწყვეტ ქართული იცის, მაგრამ იმისთვის რომ სტუმრებმა გაიგონ, ეს ასე იქნება. დიახ. Okay. My role within the organization is basically to make sure that the behind-the-scenes operations and all the support and administrative tasks are filled and fulfilled in the most efficient way. ჩემი როლი არის ის, რომ სცენის მიღმა ყველაფერი იყოს მომზადებული ისე, როგორც შეეფერება ამ საქმეს. აი ეს არის გიორგის როლი, რომ მოამზადოს შეხვედრები, ჩამოვიდეს მან, დაგეგმოს ყველაფერი, წუთი-წუთზე გათვალოს და ასე შემდეგ. I have a background in finance, economics and international relations. გიორგის ბექგრაუნდი არის ფინანსები, პოლიტიკა and what was the last one? International relations. I have just sold and divested my interests within my mortgage company to further focus on the situation in Georgia and to further develop the projects that we have on our schedule. Georgi ეხლა ალბათ ბევრმა ქართველმა არ იცის და მე გეტყვით, იყო ერთ-ერთი უდიდესი განყოფილების გამგე საბანკო სისტემაში, რომელიც ემსახურებოდა ვეტერანებს. ეს პოზიცია დატოვა მხოლოდ იმისთვის, რომ
ამ ჯგუფს დაუდგეს გვერდით და მიეხმაროს საქართველოს აღორძინებაში და წინსვლაში. ანუ ეს შეერთებულ შტატებში მოღვაწეობდა ამ საქმიანობას ბატონო დავით რო დაუკონკრეტოთ. Yeah. I've been actively working in the Republic of Georgia since 2013. 2013 წლის შემდეგ გიორგი ძალიან აქტიურად მუშაობდა საქართველოში. მუშაობდა გიორგი იყო 19 წლის პირველად, როდესაც ჩამოიყვანა პირველი დელეგაცია საქართველოში. ორჯერ არის ნამყოფი, ორჯერმე დელეგაციასთან ერთად. ამ დელეგაციების მიზანი და მიმართულება იყო ენერგეტიკა და ეკონომიკა. Since the year 2013, I've been spearheading development pilot and feasibility projects or feasibility studies for projects, mainly in the sectors of agriculture and aquaculture. Georgi მუშაობდა ისეთი პროექტების, ისეთი მიმართულებების პროექტების დამუშავებაზე, feasibility study და ასე შემდეგ, როგორც არის aquaculture, წყალი და წყლის რესურსები. აქ ლაპარაკია ჩვენ ხამანწკების პროექტზე, პირველ რიგში. და არა მარტო. Working hand in hand with Mr. John Klein, we've put together a team of world-renowned specialists to further the development of aquaculture projects on the shore of Anaklia and the region of Kote. ბატონ ჯონ კლაინთან ერთად ხელით ჩაკიდებული ნამდვილად ხსია მე ვამოწმებ როგორც მამა მუშაობდნენ გიორგი და ბატონი ჯონი ანაკლიის თუ გახსოვთ თქვენ ბევრ ქართველს ახსოვს ანაკლია ქართველს ახსოვს ის შეხლა შემოკლები რომელიც ჰქონდა ჩვენ წინამთავრობასთან და ამ მიმართულებებით მუშაობდნენ 15 წელია ერთად მუშაობ მე ჯონი და გიორგი პატარა იყო და ის ყველაფერს მუშაობდა. ოთის პორტი და ანაკლიაში ლაზიკა. In regards to your question as to what our most recent plans are and what will be the most closest tangible step, our area of focus right now is to gauge public opinion and need directly from the people on what projects are priority to them. თქვენ შეკითხვაზე თუ რა არის ჩვენი პირველი მიზანი და პირველი ნაბიჯები რა იქნება ის რომ მოსახლეობამ გაიგოს, გაარკვიოს, მოსახლეობა გაერკვეს იმაში თუ რა ჭირდება და რა დახმარება შეგვიძლია ჩვენ გავუწიოთ მათ. To further that, we've been working hand in hand with that idea to build a grassroots database on what projects are in need in the various regions of Georgia. ZIDF-თან ჩვენ ZIDF-ი მუშაობს ZIDF-თან ასე მეგბირაშა. ხო, გიორგი ZIDF-თან ჯერ არ გაერთიანებული მუშაობს იმ საკითხებზე, რაზეც თქვენ იცით ახლა ZIDF და ჩვენი პროექტების თემა. ზუსტად იმ პროექტებზე, რომელიც ხალხს გამოარკვევს, ფეხზე დააყენებს, სამსახურს მიცემს, სამუშაოს მიცემს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. I look forward to a bright and beautiful future in Georgia. და მე ვიმედოვნებ და მე მეუყურებ გიორგი მიზანი ხმის სიტყვებს არ თარგმნივენ. გიორგის მიზანი ცხოვრებაში არის რომ დაინახოს საქართველოს გახარებული და განათებული, გაბწყინებული. თან დაკავშირებით რომ წინ წავიდეს ეკონომიკურადაც და ფინანსურადაც გაძლიერდეს ადგილობრივი მაცხოვრებლები და საქართველო. გიორგი თუ გვეტყვით, როდესაც შეხვდით პრემიერ-მინისტრს გიორგი კვირიკაშვილს, რამდენად ნაყოფიერი შეხვედრა იყო, ინტერესი გამოიჩინა თუ არა ამ შეხვედრამ და რას უნდა ველოდეთ თუ საიდუმლო არ არის, რამდენად მოხდა პრემიერ-მინისტრთან შეხვედრა? ალბათ ჩვენი მაყურებელი დაინტერესდება, როდესაც ისმენს რომ თქვენ შეხვედრა გქონდათ პრემიერ-მინისტრ გიორგი კვირიკაშვილთან. It was a very productive meeting. First and foremost, I would like to thank
Prime Minister Grietas for meeting with us back in 2013. It was a very productive meeting, and it really did align and identify what the government's goals are and what's the government's position on developing infrastructure, where the priorities lie. And I believe, first and foremost, that Mr. Grietas really understands the professionalism behind what needs to be done, and how important it is to take a structured approach to development. საკმაოდ კი არა, ძალიან პროდუქტიული იყო ჩვენი შეხვედრა პრემიერ-მინისტრ კვირიკაშვილთან, რომელიც მაშინ ვიცე-პრემიერი იყო და მე და ბატონმა ჯონმა დავინახეთ კვირიკაშვილის ხედვა, კვირიკაშვილის მისწრაფება იმისკენ, რომ საქართველოს ფეხზე დადგეს და რა არის იმისთვის საჭირო, რომ ეს მოხდეს. მე ერთი არ ვიცი რატო არ ხდება ეს, მაგრამ დანარჩენი ის შეხვედრა ნამდვილად პროდუქტიული იყო ამერიკელების თვალსაჩინით და ჩამოიტანეს ძალიან კარგი ინფორმაცია იმაზე თუ რა შეიძლება გაკეთდეს საქართველოში და რამდენად ესმის საქართველოს მთავრობას იმის აუცილებლობა თუ რა უნდა გაკეთდეს. ძალიან სერიოზული ადამიანები არიან თქვენს ირგვლივ, ყოფილი ნიუ-იორკის პოლიციის უფროსი და ძალიან წარმატებულები ამერიკის შეერთებულ შტატებში. ესენიც მოახერხებენ, ან გეგმაში გაქვთ, რომ შეხვდეთ საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლებს, როდესაც ჩამოხვალთ საქართველოში ვიზიტით. და ინფორმაცია თუ აქვთ ზოგადად საქართველოს შესახებ, ვინც არ არიან ნამყოფები მათ სტუმრებს შორის გულისხმობ. რა თქმა უნდა, აი ეს არის ჩემი შემოფერხებელი დროში, რომ უნდა დაიჭრანოს სათანადო წერილები მთავრობაში და იქიდან უნდა მიიღოს პასუხები. და შეხვედრებს ვაპირებთ კიდევ ვიმეორებ ყველა დონეზე, რაც კი შეეფერება ამ ჯგუფს. I'm saying that yes, we are planning to down and we're going to send some letters and back and forth. Yes. Don't get out now. Down road, არა, ანუ მოდი ვისაუბროთ ამ ორგანიზაციის წარმატებებზე, რომელ ქვეყნებშიდაც აქვს განხორციელებული ეს პროექტი, ამ ორგანიზაციას მიღწევები, ანუ იმათზე ვისაუბროთ, რომ მაყურებელმა უფრო კარგად გაიგოს ინფორმაცია, ანუ ვისთან გვაქვს საქმე, რა არის ეს ორგანიზაცია. გავიგეთ, რომ ძალიან წარმატებული ადამიანებისგან შედგება, რომლებიც ესე რომ ვთქვათ, ამერიკის შეერთებული შტატების განვითარებაში იღებდნენ მონაწილეობას, იგივე ნიუ-იორკის ყოფილი პოლიციის უფროსი და ესე შემდეგ ძალიან წარმატებული ადამიანების ხედან, რომლებიც ესე რომ ვთქვათ, ამერიკის შეერთებული შტატების განვითარებაში იღებდნენ მონაწილეობას. What project you are working with? No. For example, I would concentrate on Africa because it's ongoing. Okay. Yeah, we have an ongoing project, as I mentioned previously, in West Africa, in the country of Benin. დასავლეთ აფრიკაში გვაქვს ეხლა პროექტი. მე მიმაჩნია, რომ ეხლანდელ პროექტზე ვილაპარაკოთ, რაც ეხლა ხორციელდება. გაკეთებული ძალიან ბევრია და ამას ნახავთ მათ საიტზე. ეხლა პროექტი ხორციელდება ბეინში, დასავლეთ აფრიკაში. The Bluestone Group was just initially developed back in the spring of this year. So some of the things that I'm going to talk about beyond Beijing, which is our first big project in Bluestone, I have over 40 years of experience in developing large order-dependent infrastructure projects throughout the world. And with that experience base, in conjunction with the experience base that these three gentlemen bring to the table, bring to the table,
that have positioned us in the global market. We're looking at projects in other areas. One of the other areas is in Australia that will probably be coming on board early in the spring. So we'll talk a little bit right now about a current project that we're involved in the country of Beijing. Beijing. Excuse me. ეხლა ეს ჯგუფი, ბლუსტაუნ ჯგუფი, დიდი ხნის ჩამოყალიბებული არ არის და ისეთი ჯგუფები, როგორც თვითონ ბატონი ჯონის ჯგუფია, ასევე ნებისმიერი ის პიროვნება, რომელიც აქ არის წარმოდგენილი და ამათ კიდე ბევრია უკან ამათ უდიდესი გამოცდილება და თავისი ჯგუფები ყავს. სინამდვილეში ბლუსტაუნ ჯგუფში შედის 12 ჯგუფი, ეს ფინანსური ტიპის ყველა მიმართულებით, საინჟინრო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ამ ჯგუფებმა გადაწყვიტეს გაერთიანება იმისათვის, რომ თავიანთი გამოცდილება და რესურსები ერთად შეკრიბონ ერთმანეთთან და აიწყონ ისეთი პროექტების განხორციელება, როგორიც აი ამ პერიოდში მიმდინარეობს, და როგორც მოვახსენეთ, 5 მილიარდიანი პროექტია. What that African project means, what's going to give it to Africans? What's that? Okay, sure. So basically, in terms of commodity and goods trade and commerce, we know that seaport is the point of entry for world commerce to come into the country. Twitter, that's თავარია Twitter-ი და ხორბია პირველი რესურსი Twitter-ის გადაზიდვის და რასაც მიცემს ამ ქვეყანას, რომელსაც აქვს გეოგრაფიული მდებარეობა, ყველას კარგად მოგეცენება, რაც ნიშნავს Twitter-ი, ანუ სასიცოცხლო. So a country may have a lot of natural resources. ქვეყანა, რომელსაც აქვს ძალიან ბევრი რესურსი. But the key to development is exchange of those exchanges in the world market. ძალიან ბევრი ბუნებრივი რესურსი აქვს ქვეყანას, მაგრამ ამ რესურსების გამოყენების საშუალება არის ერთადერთი, რომ კონდეს გაცვლა გამოსulis უნარი სხვა ქვეყნებში. So the seaport is the point of exit for export to foreign countries and the point of entry of goods into that country. რა თქმა უნდა, და ამ რესურსების გამოყენების პირველი წყარო არის პორტი, რომელიც არის იმპორტის და ექსპორტის საშუალება. So in the case of Benin, what that does is going to create a lot of jobs for Beninese people. რა თქმა უნდა, პორტის დამთავრების შემდეგ და დამთავრებამდეც უამრავი სამუშაო ადგილები შეიქმნება. And also create training opportunities. ამის გარდა იქნება სწავლა, training, education, განათლება, ტექნიკური განათლება ხალხის, რომლებიც იმუშავებენ პორტში და იმუშავებენ აი იმ ბუნებრივი რესურსების მოპოვებაში და განვითარებაში. So basically the basis of development of the country is the economy. Once you have the economy, then you can grow and do all those things that developed countries do. When you are able to use all your resources. All your exactly. ბუნებრივი რესურსი გამერილი დააბინოს, ასე ვთქვათ, იმპორტი გააკეთოს და ამ დაბინავების შედეგად მიღებული ფულით ექსპორტი, ეს არის ეკონომიკა და ეს არის ეკონომიკური And it's not just natural resource, also human resource, because once you have natural resource, you can develop your human resource, human capital, and also explode and become one of the major playing partners in the world scene. და ბუნებრივი რესურსის, ფიზიკური ბუნებრივი რესურსის გარდა კიდე ადამიანური რესურსის გამოყენება, ანუ სამუშაო ადგილები ისევ და ამათი დატრენირება და მერე უკვე საფეხურების მიხედვით შესვლა, ეს იქნება რა თქმა უნდა აფრიკისთვის სასიცოცხლო.
And just like John said before, we believe that infrastructure is the backbone of this explosion of human capital. ინფრასტრუქტურის განვითარება ამაზე ლაპარაკობთ მეტი რამდენად მნიშვნელოვანია. I would like to point out that I have 40 years of experience in business. And I formed Bluestone Group to capitalize on all of the things that we have brought together. I've been involved in infrastructure work, and I've been involved in Africa for a number of years. One of my projects was in a river state where I oversaw the building of a sophisticated needle plant that was celebrated in this year. I would say a couple of other things with respect to Africa. I worked in Niger, I worked in Guinea, I worked in a number of African countries, including Burkina Faso. I've basically been involved in public-private partnerships in Nigeria with President Olusegun Obasanjo. So this kind of experience in infrastructure and companies I've put into the Bluestone Group because we are a professional services provider, executive, whereby we can assemble all kinds of talent at a very high level to bring to bear on the opportunities in Georgia. I already said it. Okay, მე მაქვს 40 წლის გამოცდილება. მან ჩამოთვალა ძალიან ბევრი ქვეყანა, რომელიც მე ნამდვილად ვერ დავიმახსოვრე. ძნელი აფრიკაში მოინახოს ქვეყანა, რომელშიც ბატონ გენერალს არ აქვს პროექტი განხორციელებული. რაც მთავარია, ეს 40 წლის გამოცდილება მან გააერთიანა კიდევ ერთხელ მეორე ფესვებს ვთქვიმე ამ ჯგუფთან, რომელშიც შედის 12 სხვადასხვა ჯგუფი და დაიწყეს ერთად უკვე ერთად მიღებული გამოცდილებაზე დაყრდნობით დაიწყეს მეგა პროექტების განხორციელება მსოფლიო მასშტაბით. ძალიან სასიამოვნო, მე მგონი სტუმრებთან თუ ეკნებათ ბოლო სიტყვა რო დაამატონ და უკვე ბატონ დავით დავიმშვიდობოთ სტუმრებს და უკვე გადავიდეთ იმ პროექტებზე, რაც საქართველოში თქვენი თაოსნობით უნდა განხორციელდეს და უკვე სატელეფონო ზარებსაც უპასუხოთ პირდაპირ ეთერში. Yes, certainly it has been a pleasure to address the people of Georgia. And we look forward to continue the work with David and George. I've read about Georgia in geography and history, and I look forward to being in Georgia soon in the future. მე საქართველოს ციგნებიდან ვიცი გეოგრაფიის და ისტორიის და სულ მოვიდა ველოდები როდის ჩავარდი ფიგურად საქართველოს. And meet the people. და შევხვდები ხალხს. Thank you. Thank you. I think I'll piggyback on that. Based upon the trip George and I have had over there, I really felt at home. And the people, especially your wine, awesome. Awesome. And the fresh vegetables and fruit, it's wonderful resources, wonderful people. And I look forward to going back over there to meet my extended family over there. Made some friends over there, that's for sure. And I look forward to continuing my relationship with David now in the broader context of the Bluestone Group, because it's not only us, it's us and you together, and the network that we can develop to push forward some of these areas of development, folks. Thank so you. Thank you. Thank you. Good word. მე როცა ჩავედი საქართველოს, როცა ჩამოვედი მე საქართველოში, თავი ვიგრძენი ისე როგორც საკუთარ სახლში.
ხალხმა ისე მიიღებდა და განსაკუთრებით გასულს ხალხის მიღება ჩვენ ვიცით საქართველოში რას ნიშნავს. ვინო და ყველაფერი ერთად და სულ მოუწონათ ველოდები როდის ჩამოვალ ისევ და მე და დავითი გავაგრძელებთ მუშაობას საქართველოს საკეთილდღეოდ და ეხლა აღარ არის ჩვენი მხარე და თქვენი მხარე, ეხლა ვართ ჩვენ ერთად. მართლა იმდენია გაკეთებული ჯონს საქართველოსთვის იმდენია ნამუშევარი, რომ უკვე ასე მოისაზრებს საქართველოს. ისთვისაც ძალიან დიდი მადლობა გადავუხადოთ. Thank you very much. Thank you. დიდი მადლობა. როდესაც საქართველოში იქნებიან გიორგი და ბატონი ჯონი, აუცილებლად სტუდიაშიდაც მოვიწვევთ და ერთად განვიხილავთ იმ შტაბ-ეჭვდილებებს, თუ რა შტაბ-ეჭვდილებები მოახდინათ საქართველოს მასზე, გელოდებით უკვე სტუდიაში, როდესაც ვიზიტით ეწვევით საქართველოს. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის, გისურვებთ წარმატებებს და მიზნების განხორციელებას. მადლობა სტუმრებს გადაცემაში მონაწილეობისთვის. ეს იყო პირდაპირი ჩართვა ამერიკის შეერთებული შტატებიდან.